Ცოტახნის ნაციონალურმა მოძრაობამ დატოვა საპარლამენტო სხდომა, სადაც სუსის უფროსს უსმენენ. გრიგოლ ლილუაშვილმა 2021 წლის ანგარიშის წარდგენისას განაცხადა, რომ ქვეყნის შიდა და გარე ძალების მხრიდან არსებობდა დესტაბილიზაციის საფრთხე და გარკვეული ძალები დიპლომატიური სამსახურების საფარქვეშ მოქმედებდნენ. Ამ წუთებში სხდომა დახურულ ფორმატში გრძელდება. Შესავალი სიტყვის შემდეგ ანგარიშის წარდგენა მედიისთვის გასაიდუმლოებულია. ნინო ვარძელაშვილი მოგვიყვება, რატომ დატოვა ნაციონალურმა მოძრაობამ სხდომა. Ხატია დეგანოიძემ გააკეთა განცხადება მას შემდეგ, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ პროტესტის ნიშნად დატოვა გრიგოლ ლილუაშვილის მოსმენა და როგორც დეგანოიძე ამბობს, მას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური უსმენს უთვალთვალებს როგორც პირად, ასევე საჯარო სივრცეებში. ნაციონალური მოძრაობის დეპუტატის ინფორმაციით აქვს მას დამამტკიცებელი მტკიცებულებები და სურდა, რომ დღეს წარედგინა სხდომაზე, თუმცა ამის შესაძლებლობა არ მისცეს, რადგან სხდომა იყო დახურულ რეჟიმში და შესაბამისად საზოგადოებას არ ექნებოდა საშუალება ენახა ის მტკიცებულებები, თუ როგორ უთვალთვალებს ნაცმოძრაობის დეპუტატს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, მას უნდოდა რომ მოესმინა ამ კითხვაზე პასუხი. Ამის შემდეგ უკვე სხდომა გამოცხადდა დახურულად და შესაბამისად ნაციონალურმა მოძრაობამ დატოვა გრიგოლ ლილუაშვილის მოსმენაც. Მე მქონდა კონკრეტული კითხვები და ჩვენ ფრაქციას მქონდა კონკრეტული კითხვები. Ეს კითხვები ეხებოდა სწორედ საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვან თემებს, მათ შორის ის, რაც აინტერესებს საზოგადოებას და საჯაროდ უნდა მოესმინათ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსისგან. Ეს კითხვები ეხება ფარულ თვალთვალს და მიყურადებას, კორუფციის ფაქტებს, ელიტური კორუფციის ფაქტებს, რომელიც არ არის გამოძიებული, მათ შორის მაგალითად ჩემზე, ესე ვთქვათ, სიცხვის სამართლებრივი დანაშაული განხორციელებული ფარული თვალთვალი მიყურადება ჩემი ოჯახის წევრებზე. Ამიტომ შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს პასუხები საზოგადოებას მოესმინა საჯაროდ და მოესმინა, ასე ვთქვათ, არა დახურულ ფორმატში, არამედ ღია ფორმატში. Დესტაბილიზაციის მუხლით სუსი აწარმოებს უკვე მეხუთე გამოძიებას და 2012 წლის შემდეგ ტრადიციულად ეგრეთ წოდებული სახელმწიფო გადატრიალების მუხლით მუდმივად ხდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიში კონკრეტული მონაკვეთი. Ამ შემთხვევაში 2021 წლის ანგარიში საკმაოდ ვრცლად არის საუბარი და თავად ლილუაშვილმა საკმაოდ ვრცლად მიმოიხილა მისი თქმით საფრთხეები, რომელიც 2021 წელს იდგა ქვეყანაში და შესაძლებელი იყო, რომ ქვეყნის შიგნით დესტაბილიზაციას ცდილობდნენ სხვადასხვა ჯგუფები, მათ შორის სხვადასხვა ხერხების და არხების გამოყენებით. ისინი ცდილობდნენ დესტაბილიზაციას, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი ამტკიცებს, ონლაინ ინტერნეტის მეშვეობით, ტელევიზიების მეშვეობით, და იყენებდნენ სხვადასხვა ჯგუფებს. Და როგორც დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა განაცხადა, ეს აღკვეთეს, თუმცა რა ეტაპზეა გამოძიება და საერთოდ გამოძიების წარმოება, მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ეს გამოძიება მიმდინარეობს, ამჯერადაც არ უთქვამს გრიგოლ ლილუაშვილს რა ეტაპზეა. Რუსეთის მიერ ჩვენს მეზობლად განხორციელებულმა სამხედრო აგრესიამ გლობალურ უსაფრთხოებას შეუქმნა სერიოზული საფრთხე. აღნიშნული ნეგატიური პროცესები ასევე თავის ნეგატიურ გავლენას ახდენს რეგიონზე და მათ შორის საქართველოს უსაფრთხოების გამოწვევებზე. საქართველოს, როგორც დემოკრატიული და სტაბილური ქვეყნის იმიჯის შელახვა სტრატეგიულ პარტნიორებთან და საქართველოს პარტნიორებთან და სტრატეგიულ პარტნიორებთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან საქართველოს ურთიერთობების დაზიანება, საზოგადოებრივ წესრიგში არეულობის შეტანა, შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა და მუდმივი დაძაბულების ხელშეწყობა, საქართველოს უსაფრთხოების გარემოს გაუარესებით დაინტერესებული ძალების ძირითად მიზნებს წარმოადგენდა. Მათი ქმედებები და დესტაბილიზაციის მცდელობები ასევე მიმართული იყო სახელმწიფო მართველობის ფორმების ხელყოფისა და სახელმწიფო ინსტიტუტების ფუნქციონირების შეფერხებისაკენ. მათი ქმედებები გამოიკვეთა დესტრუქციული გარე აქტორებთან შესაძლო კავშირის მქონე პოლიტიკური ძალების სხვადასხვა ფორმით გააქტიურების ტენდენციაც, აღნიშნული სუბიექტების მხრიდან სხვადასხვა პლატფორმების გამოყენებით, მათ შორის სოციალური ქსელების, ვებგვერდების, ინტერნეტ ტელევიზიების, ტელემაუწყებლობის მეშვეობით აქტიურად მიმდინარეობდა დეზინფორმაციული პოლიტიკის წარმართვა. ისინი ბოროტად იყენებდნენ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების უფლებას და მიზანმიმართულად ეწეოდნენ
დამაზიანებელი იდეოლოგიის გავრცელებას. Ცალკეული ჯგუფების მიერ ადგილი ჰქონდა დესტრუქციულ და ძალადობრივ მოწოდებებს. Ქვეყანაში სიტუაციის მაქსიმალურ ესკალაციისა და სხვადასხვა პროვოკაციული ქმედებების ორგანიზებისათვის მიმდინარეობდა ცალკეული საკითხების მიზანმიმართული პოლიტიზირება, მათ შორის სამართალდამცავი უწყებების მიმართულებით. 2021 წლის წინასწარ გამოქვეყნებული ანგარიშის ტექსტიდან შესაძლებელია ითქვას, რომ გრიგოლი ლუაშვილმა შეცვალა და დაამატა ერთი სიტყვა. Ეს არის დიპლომატიური საფარქვეშ მყოფი ადამიანები. წინა ტექსტში, რომელიც აქამდე იყო გამოქვეყნებული, საუბარი იყო სხვადასხვა სტატუსის მქონე პირებზე. Ახლა უკვე ლუაშვილმა ახსენა დიპლომატები, რომ დესტრუქციულ ძალებთან ერთად მუშაობდნენ დიპლომატიური საფარქვეშ მყოფი ადამიანები, თუმცა დეტალები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროს არ დაუკონკრეტებია. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის საქმიანობის შედეგად საქართველოში დიპლომატიური საფარით მოქმედმა და მათთან კავშირზე მყოფმა პირებმა დატოვეს ქვეყანა, ხოლო გარკვეული ნაწილის მიმართ ქვეყანაში შემოსვლის შეზღუდვის მიზნით გამოყენებული იქნა სასაზღვრო კონტროლის მექანიზმები. Უცხო ქვეყნის სპეციალური სამსახურების სადაზვერვო საქმიანობის განსაკუთრებულ ინტერესს წარმოადგენდა საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური და სოციალურ-ეკონომიკური პროცესების თითქმის ყველა ასპექტი, მათ შორის საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობის დეტალები, სამხედრო საკითხები, პოლიტიკური ძალებისა და მათი ლიდერების საქმიანობა, ეკონომიკური პროექტები, საკანონმდებლო რეფორმები, საზოგადოებისა და საექსპერტო წრეების განწყობები, მიგრაციული პროცესები და სოციალური თემები. საანგარიშო პერიოდში უცხო ქვეყნების სპეციალური სამსახურები აქტიურ ინტერესს იჩენდნენ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისა და თავდაცვის სისტემების ნატო სტანდარტებთან მიახლოების პროცესის მიმართ. Სოდის უფროსი მედიას დაპირდა, რომ სხდომის შემდეგ, რომელიც ავრაუდოდ ღამის 12 საათამდე გაგრძელდება, ის საუცილებლად გააკეთებს აქტუალურ თემთან დაკავშირებით კომენტარს. მანამდე ჩვენ შანსი გვქონდა, რომ მისთვის კითხვები დაგვესვა სხდომამდე, თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა არისრულ ამ კითხვებზე საუბარი, მხოლოდ ერთ კითხვას უპასუხა. ეს არის ავგან მუხთარძთან გაკეთებული სოსო გოგაშვილის განცხადება, რომ სუსმა წაშალა განგებ ვიდეო ჩანაწერები. Მოგესალმებით, დაკავშირებით ვიდეო ჩანაწერები მართლა წაიშალა. ვერ გეტყვით მუხთარის დროს მოხდა სრულყოფილი გამოძიება და რაც რაც ფაქტები იყო, ყველაფერი არის გამოძიება. ფილმებთან დაკავშირებით გამოძიება რა ეტაპზე? დაწყრეთ. ფილმებთან დაკავშირებით გამოძიება რა ეტაპზე? არის ნერვიულად გამოვალ არა. რამდენი ჯაშუში დავიწყეთ, ბატონო გრიგოლ, ამ წლების განმავლობაში? Grigori Lulashvilმა საკმაოდ ბევრი ისაუბრა ოკუპაციასთან დაკავშირებით, რუსეთის მხრიდან განხორციელებულ ანექსიაზე, ასევე მან ახსენა უკრაინა. საკმაოდ გვიან დაიწყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის გამოსვლა პარლამენტში და როგორც დეპუტატებს ეტყობოდათ, სანამ მედია დატოვებდა სხდომას, საკმაოდ დაღლილები უსმენდნენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის გამოსვლას.